დასრულდა 1850 წლამდე წლის ზაფხულის არდადაგები. ილია ჭავჭავაძისათვის ასე დაუვიწყარიდა მნიშვნელოვანი. ქართველი სტუდენტები სოფელ ტიარლეოდან პეტერბურგს დაბრუნდნენ. ილიამ საშემოდგომოდ გადადებული გამოცდები წარმატებით ჩააბარა და სწავლა-განათლების საქმეს მეტი სერიოზულობით მოჰკიდა ხელი. Ისე ვიტყვით, რომ განსვიფრებას იწვევს ილია ჭავჭავაძის კოლოსალური ენერგია, შემოქმედებითი პოტენციალი. Ღითი დღე იზრდება მისი უკვე ასე თვალსაჩინო შემოქმედება, მუშაობს პოემა აჩრდილზე, რამდენიმე მოთხრობაზე, თარგმნის და მაინც ყურადღება შევაჩერებთ 1858 წლის 15 დეკემბერს დაწერილ ლექსზე „ქართლის დედას“, რომელსაც მრავალ მნიშვნელოვნადა აქვს ეპიგრაფად წამწვარებული ლეიბნიცის „აწმყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა“. Am lexit იწყება ილია ჭავჭავაძის ნამდვილი და მიზან სწრაფული შემოქმედება, გაჯერებული ეროვნულ გამოთავისუფლებელ იდეებით, საქართველოს მომავალზე ზრუნვით. Ამ ლექსში ილია ჭავჭავაძე უკვე ღვთისნებას ასრულებს. Იგი კონკრეტული ვიზიით მოვლინებული არსთა გამრიგის მიერ უკვე შეუდგა საღვთოვალის შესრულებას. მის ჭაბუკქედზე უკვე დიდი ტვირთი ძევს, დიდი მძიმე ჯვარი. Ყველაფერი ამის სათავე ხდება ნიკოლოზ ბარათაშვილის ბედი ქართლისას, ნათლით მოსილი გმირი ქალი, ერეკლე მეფის მსაჯულის სოლომონ ლეონიძის მეუღლე სოფიო. კერძოდ კი სოფიოს პასუხი ქმრის ირონიულად ნათქვამზე გახდა 22 წლის ილია ჭავჭავაძის შემოქმედების ძირითადი წყარო. სათავე: უწინამც დღე კი დამელევა მე, უცხოობაში რა სიამე, რა ხელსკლის პატივს ნაზი ბულბული გალიაშია დატყვევებული. გვახსოვს ცხადია სოფიოს ამ წარმონათქვამს, როგორ აძლიერებს სოფიოს პასუხით აღფრთოვანებული ნიკოლოზ ბარათაშვილის ღაღადისი ძველ ქართველ დედათა მიმართ: „ჰოი დედანო, მარად ნეტარნო, კურთხევა თქვენ და თქვილ სახსოვარნო“. ილიამ თვალი გადაავლოდით ქართულ ლიტერატურას და სოფიოს გარდა ქართული სულისკვეთების ქალბატონი ვერსად იხილა. არადანამდვილი პარადოქსია: ქართულ ლიტერატურაში ვერაისახა ქართველი დედის შარავანდეთით მოსილი წმინდა ხატება, საქართველოს შემნახველის, გადამრჩენლის, ქართველი ქალის მშვენება. ილია გრძნობს, რომ ქართველ ერს გადარჩენისათვის, მომავალი დამოუკიდებელი ქვეყნის შექმნისათვის აუცილებელია ჯერ ქართველ ქალს დედა შევახსენოთ მისი მოვალეობა და ძვირფასი ტრადიციები, რომელიც მარად ნეტართა, კურთხეულთა და ტკბილსახსოვართა შექმნილია, რომლითაც ქართველმა ერმა გაუძლო 1000 ტანჯვა წამებას და ქართველი გადაარჩინა როგორც ერი. ილია ჭავჭავაძე ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის პირველ წყაროდ ქართლის დედას, ანუ ქართველთა დამბად დედას მიიჩნევს. ქართლის დედაო, ძუძუ ქართლისა, უწინ მამულსა უზრდი და შვილსა, დედის ნანასთან ქვითინი მთისა მას უმზადებდა მომავალ გმირსა. გახრა ის დროცა დიდმა ნაღველმა, კირთების ქვეშე დაჩაგრულ ბედმა, სრულად მოგიკლა სიცოცხლის ძალა, თვით შენი შვილიც ჩრდილად შესცვალა. მითხარ, სადღაა მამა პაპური, ხნეობა, ხმალი, მკლავი, ქებული, სახელისათვის ამაყი თრთოლა, მამულის მტერთან მედგარი ბრძოლა, მას ნუღავტირით, რაც დაკარგულა, რას უწყალოს დროს ხელით დანთქმულა, მოვიკლად წასულ დროებზე დარდი, ჩვენ უნდა ვსდიოთ ეხლა სხვა ვარსკვლავს, ჩვენ უნდა ჩვენი შვათ მყობადი, ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს. აქ არის დედავ, შენი მაღალი დანიშნულება და საღვთოვალი, აღზარდე შვილი, მიეცძალა სულს, საზრდოთ ხმარობდე ქრისტესა ცნებას, შთააგონებდე კაცთა სიყვარულს, წმობას, ერთობას, თავისუფლებას, რომ სიკეთისთვის გული უთრთოდეს და მომავლისთვის ბედთანახ ბრძოდეს, მენდე მიიღებს ნერკს შენგან დარგულს და მოქცემს ნაყოფს, ვით კაცი კაცურს. დედავ, ისმინე ქართლის ვედრება, ისი აღზარდე შენ შვილის სული, რომ წინ წარუძღვეს ჭეშმარიტება, უყარჩეს კვალი განათლებული. ილია ჭავჭავაძე სასოწარკვეთილ და უიმედო დედათა გამოფხიზლებიდან იწყებს
მასჯერა რომ ქართველი დედის ფენომენი მალევ გადაიყრის ამ დროებით ბურუს, რადგან მასშია მოთავსებული გენეტიკური მარაგი სათნოებისა, სამართლიანობისა, პატრიოტობისა და ეს კი საწინდარია იმისა, რომ იგი კვლავ გაუზრდის საქართველოს თავდადებულ გმირს, მოვიკლათ წარსულ დროებზე დარდი, ჩვენ უნდა ვსდიოთ ახლა სხვა ვარსკვლავს, ჩვენ უნდა ჩვენი ვშვათ მყობადი. Am lexit 22 წლის ილია ჭავჭავაძე ფორმულისებურ დებულებას თავაზობს ქართულ ქალებს, მომავალ დედებს, თან შეახსენებს, რომ აქ არის დედაო შენი მაღალი დანიშნულება და საღვთო ვალი. მათ შვილი ანუ მომავალი თავდადებული არის მხსნელი და იმედი უნდა აღზარდნონ უპირველეს ყოვლისა სულიერების გზით, ქრისტეს მცნებებით და შთაგონებებით, კაცობრიობის სიყვარულით, ძმობის და ერთობის შეგრძნებით, შეგრძნებით დიადი თავისუფლებისა. თავისუფლების ცნება პირველად ამ ლექსში დაიდებს ბინას ქართველი დედის სიმბოლურ სახესთან ერთად. მერმე კი ეს უძლიერესი ხატი შესაბამისად განეფინება სხვა ქართველ მწერალთა დიდ შემოქმედებაშიც. მარტო აკაკი წერეთლის და ვაჟა ფშაველას ხსენებაც კმარა. ჭაბუკი ილია ახალ ხნულს ავლებს დიდ ქართულ მწერლობაში. იგი გეზის მაჩვენებელია და გზის გამკვალავია სხვათათვის. მსოფლიოს ნებისმიერი დიდი თუ პატარა ერის დედა თავისებურად უმღერის უმწმეს შვილს. ყველას თავისი უკეთ მოეხსენება. ჩვენ კი ქართლის დედას ნამღერ აკვნის სიმონებზე ვიტყვით, რომ არაფერი ამაზე მეტი დიადი და შთამბეჭდავი. დედის ხმა ღვთაებრივი სიკეთითაა გაჯერებული. დედას ანგელოზები კარნახობენ სიტყვებსაც და მელოდიასაც. და ილიამაც კარგად იცის, რომ დედის ნანაში გაზავებული სითბო, სიყვარული, სიკეთე, სინათლე პირდაპირ უშუალოდ პოულობს პირქუშოს სულს, მის ჩვილ უსუსურ გონს. დედის სიმღერას უკუჩდება დედის რძის ალერტში გახვეული უზრუნველი პატარა და ბუნების ენით უთქმელი წესის თანახმად ყველაფერს გებულობს, ყველაფერს ხვდება, ყველაფერს გრძნობს, ყველაფერს იმახსოვრებს. და 1849 წლის აპრილის თვეში ილია ჭავჭავაძე ქმნის ქართული პოეტური აზროვნების ხელთუქმნელ შედევრს, ქართული ლიტერატურის ფასდაუდებელ არგალიტს, რომლის სახელწოდებაა ნანა. ქართული ნანა მრავალგვარია: ქართლკახური, მესხური, აჭარული, მეგრული, გურული, იმერული, წარმართობის ჟამინდელი, წარმართული საკრალური მცნებები თუ ქრისტეს შემდგომი, ქრისტეს მიერი სინათლით. ილიას ნანა ზოგად ქართულია. იგი საქართველოს ყოველი კუთხის დედათა სამღერალია. იგი დაწმენდილი სალიტერატურო ენითაა დაწერილი. ილია ჭავჭავაძე დიდებულმა ქართველმა დედამ, მარიამ პებურიშვილმა გაზარდა. ილიას თავდადებული გმირი წინაპრებით დიდ ქართველ დედათა აკვნის სიმლებით აღიზარდნენ. მათ ხომ სწორედ აკვნიდან მოსდგავთ მამულის უძლიერესი ტრფიალება, მისთვის უყოყმანო თავგანწირვა. ასეთ გარემოში გაზრდილს არ გაუჭირდებოდა ახალი ნანას შექმნა. უკვე ნახსენებ ლექსში ქართლის დედას ისმის ერთი დიდ მნიშვნელოვანი ფრაზა: საღმრთო ვალი. ეს ღვთიური ვალია, ანუ თავგანწირვა საქართველოსათვის. ჩვენ ვნახავთ, რომ ნანა, აი ეს დიდებული ლექსი ქართული ლიტერატურის ისტორიისა, სწორედ ამ ღვთიური ვალის სპექტრში, სინათლეში გაიაზრება. ეს არის ილია ჭავჭავაძის მიერ შექმნილი ეროვნული იდეოლოგია, რომლის გარეშეც ქართველი ერი საწადელს ვერ მიაღწევდა. და ეს ეროვნული იდეოლოგია ილია ჭავჭავაძის მიერ ნაკარნახევი და ჩვენთვის, ქართველებისათვის, ნასწავლი დღესაც უსათუოდ გამოგვადგება. აი ლექსიც მცირეოდენი შემოკლებით: ნანა შვილო ნანინა, ნეტა რამ შეგაშინა, რაზეც შეკრთი მტირალნი, რისთვის მომაპყარ თვალნი, ჯერეთ ხომ შენი ბედი, გძნობა წინამორბედი, არ უხატავს მაგ შენს თვალს, ქართველთადმი ღვთიურ ვალს, მაშ რაღამ შეგაშინა, ნანა შვილო ნანინა. ჯერ მინამ ხარ ყმაწვილი, მინამ დრო მოგესწრება, ისწრაფე შვილო ძილი, ისწრაფე დასვენება,
Mova dro gaizrdebi mklavi gagi magrdeba, shvilo khrmobis sizmrebi btsolaze shegetsvleba, ar shemidrke mashina, nana shvili, nanina. Gaigeb mamulisas, petkvesh dachagrulisas, knesis khmasam tsukhares, shvelis zakhils mudares. Dalotsvilsa chemgana, guli agighelvdeba, shvilo dedisa nana. Molis șcherat șegetsuleba, nahau ჩვენს betșaubas, ძველს ერთობას და კარგულს, ჩვენსაც ამხდარ გმირობას და მამულს და ობლებულს, აინთე ცეცხლით გული, პერსა დაეცი მეხად, ანვით შვილი ერთ გული დააკვდი მამულს მსხვერპლად, დედათა გული შვილი მამულისთვის მაგრდება, რად მინდა იგი შვილი თუ მისთვის არ მოხვდება, ვისაც ძიარ შეუკრავს Ros mamul șirebia, șvilo i vaglah tedas, șvili arhvarebia. Chemis mamuli satvis, me chems dzudzus gatsoveb, misi sicotskhli satvis gatsiravda, gabrzoleb. Mas tedis dzudzut kbili, shamada chergebia, mamulistvis sikdili visats dazarebia. Itsode, ek sikdili, meti didi ramari. Ucudavi ari shvili mamulistvis momkudari. Mamuls miktsa zetsama da tu zet daakvdebi. Nugesh sices dedava rom katsi katsat kvdebi. Sikudils tsamshi mamuls shvilo shen gauqimeb. Rom sisks misgan motsemuls masve gmireb rubruneb. Akhsruldebi khimilit rom mamuls ar umtqune. Da shen sheni sikudilit Tvit sikudili dastrgune, tu egre shen mohkudebi, nuginda nura dzegli, ise ugdavi knebi bit tedis shenis tsremli, chemi nana es aris, shvilo mas uerdgule, rats me sitqvit gitkhari, shen sakmit aghasrule, nana mamulis mskverplo, atsatsina kartvelo. Ai ასე წარმოსახა საქართველოს უდიდესმა შვილმა და შემოქმედმა ჭაბუკმა ილია ჭავჭავაძემ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის პირველ წყაროდ ქართლის დედა. Ai ასეთი ნანათი უნდა აღიზარდოს ქართველი გმირი და საქართველოს თავისუფლებისათვის თავდადებული დედა შვილს უწოდებს მამულის მსხვერპლს და იცის რომ ესაა შვილის უკვდავებაც. Შემდეგ რა უნდა მოხდეს? Რას მოიმოქმედებენ ასეთი დედის მიერ, ასეთი აკვნის სიმნით გაზრდილი ვაჟკაცები? Და აჰა, 1860 წლის 14 ივლისს, კვლავ სტუდენტური არდადეგების ჟამს, დაბა პავლოვიჩი წერს დიდებულ პოემას „ქართველი დედა“, რომელსაც მრავალმნიშვნელოვნად წააწერა სცენა მომავალი ცხოვრებიდან. Ამ იშვიათ პოეტურ ქმნილებაში მთელი კავკასია რუს დამპყრობელთა წინააღმდეგ აფხედრებულა და ომში მიდის კიაზო, კიაზო ვინც ილიას ახალი ნანათი გაუზრდია დედას, დედა კი მოხუცებულა, ავადმყოფია, მაგრამ ნახეთ რას ამბობს. თუმცა სიცოცხლეს ნეულთათვის წვალება არის, მაგრამ ჰე ღმერთო, გმადლობ ამ დღეს რომ შემასწარი. Da akamomde ar mohkvete chemi tskhovreba, chemi mamuli sakartvelo dges micotskhvdeba. Erti shvili mqavs saqvareli da sanatreli, igia marto tavis dedis nugesh mtsemeli, igia chemi sitsotskhlei da sinanuli, imiti midga uzlur stanshi uzluri suli, chemi siberis misaqordomat iskham shtenia, magram mamulo tsaiqvane dges is shenia. Amas ambobs Kiazos deda, Kartvlis deda, shemdeg mamulis gamoxnis bednierebit tsamierad gamkhnevebuli Kartvlis deda tsars tkvams diad himns tavisuplebisas, romelsas soret mamulis samsvetlot gauzrdia tavisi ertaderti shvili. Tavisuplebav, shen khar katstan avtsaqudari, shen khar chagrulis tsamebulis tsvida safari. Şehar mşigoba da simartli ama katmisa, şehar ağuz deli taybam de katt bunebisa. Şemde dazens şulis kasagunat, nevç uxar marto maset, romel çem siberesa, sanu geşe bulat bxalo de erti miyetsa şvili. Nevç uxar maset rom çems mamulsam net arz tkesa,
მხოლოდ რა ერთი შეაკვდება ჩემ გაბშობილი. Ai ასე შენივთ და ამ სამ შედევრალურ ლექსში ილია ჭავჭავაძისეული ეროვნულ გაბათავისუფლებელი იდეის კონცეფცია. Ასეთი დედა სჭირდება საქართველოს, ასეთი გმირი სჭირდება საქართველოს, თავისუფლება უსისხლოდ არ მოიპოვება.